თბილისში გამართული საპროტესტო აქციისას დაკავებული 13 პირიდან 3-ის შესახებ თბილისის საქალაქო სასამართლომ უკვე გამოიტანა გადაწყვეტილება. ჩვენ გითხარით, რომ ერთ-ერთს 8 დღიანი პატიმრობა მიუსაჯეს, ასევე კიდევ ერთ დაკავებულს 2700 ლარით ჯარიმა დაუწესდა და ველოდებოდით დავით წოწორიას შესახებ გადაწყვეტილებას. როგორც მითხრეს სულ ცოტა ხნის წინ, ეს გადაწყვეტილებაც უკვე გამოაცხადა მოსამართლემ და ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში მარიამ წაქაძე ჩაგვერთვება. მარიამ, შეგიძლია გითხრა რა გადაწყვეტილება მიიღო მოსამართლემ ამ დროისთვის? მოსამართლე ნინო ენუქიძემ 8 დღიანი პატიმრობა შეუფარდა დავით წოწორიას. მოსამართლემ, როგორც ადვოკატები ჩვენ დასაუბრისას აცხადებენ, საერთოდ არ მიიღო ვიდეო მტკიცებულებები საქმის განხელვისას. ადვოკატი გაქობესაშვილის თქმით, თავად პოლიციისა და მოწმეთა ჩვენებები იყო ურთიერთგამომრიცხავი. ერთის მხრივ პოლიცია ამტკიცებდა, რომ 19 ნოემბერს, მაშინ როდესაც დააკავეს დავით წოწორია, ის იმყოფებოდა გზისავალ ნაწილზე, თუმცა არაერთი მოწმეთა ჩვენებით ირკვევა, რომ დავით წოწორია იყო ქვეითებისთვის განკუთვნილ ბილიკზე. თუმცა ამ დროს რომ უნდა გაეთვალისწინებინა, როგორც ადვოკატი ჩვენ დასაუბრისას აცხადებს, მოსამართლე ნინო ენუქიძეს ვიდეო მტკიცებულებები და უნდა ენახა მაინც, თუმცა ენუქიძემ ეს ყველაფერი არ გააკეთა და დაეყოთა მხოლოდ პოლიციელთა ჩვენებებს. რაც შეეხება დანარჩენი ორი აქტივისტის საქმეს, დღეს დაახლოებით 6 საათზე დაიწყო საღამოს საქმეთა განხილვა. მოსამართლე კობა ჩაგუნავამ 8 დღიანი პატიმრობა მიუსაჯა ისაკოდევიძეს, კონკრეტულად იმავე მუხლით არის ის ბრალდებული პოლიციის მიმართ და უმორჩილებობასთან დაკავშირებით. ხოლო რაც შეეხება ირაკლი ანტგულაძეს, ის სასამართლომ 2700 ლარის დააჯარიმა. გადაწყვეტილებებით დაფუძნებული იყო მხოლოდ და მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი ნიღბიანი სამართალდამცველი მოწმე პოლიციელების ჩვენებებზე. არანაირი ობიექტური ნეიტრალური მტკიცებულება არ ყოფილა წარმოდგენილი, მხოლოდ და მხოლოდ თავისივე თანამშრომლების წარმომადგენელი მოწმეებზე დაფუძნებით მიიღეს ეს გადაწყვეტილება. სხვა ნეიტრალური მტკიცებულება ჩვენ არანაირი არ ვიხილავს. მე მცხენია, რომ აი ასეთი მოწმეებზე მხოლოდ პოლიციელების ჩვენებებზე დაყნობით იღებს სასამართლო გადაწყვეტილებებს. იცით როგორ საქმეზე იღებს გადაწყვეტილებებს? როდესაც პოლიციელები ურთიერთსაწინააღმდეგო ჩვენებას მარტო კი არ აძლევენ. გაფრთხილებად ჩათვალეს უშუალოდ ის ეპიზოდი, როდესაც აქციის ხელმძღვანელებს ესაუბრებიან, რომ დატოვონ აქციის ტერიტორია. იმაზე ყურადღების გამახვილება, რომ მოისმინა თუ არა ეს ახმადი იყო თუ არა დაკავებული პირისათვის, და მაშინ როდესაც ამბობენ, რომ ჩვენამდეო სხვა პოლიციელებმა გააფრთხილესო, მაგრამ ეს კი არ მოგვისმენია ჩვენო, ჩვენ ჩავთვალეთ, რომ გააფრთხილეს. ჩვენო არ გაგვეფრთხილებია, უბრალოდ ბძანება გავეცით დაკავებისო. აი ამ პოლიციელების ჩვენებაზე მიიღო დღეს ადმინისტრაციული პატიმრობის გადაწყვეტილება სასამართლო. სასამართლო მთლიანად შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ წარმოდგენილ მტკიცებულებებს, ეს მტკიცებულებები იყო მხოლოდ და მხოლოდ სამი პოლიციელის ჩვენება, რომლებმაც მისცეს ურთიერთგამომრიცხავი ჩვენებები, და მათი ჩვენება ეფუძნებოდა იმას, რომ დავით წოწორია არ დაემორჩილა მათ კანონიერ მოთხოვნას და არ დატოვა გზის სავალი ნაწილი. მაშინ როდესაც დაცვის მხარის მტკიცებულებების თანახმად და მოწმეთა ჩვენებებით დასტურდებოდა, დავით წოწორია არ დაუკავებია იმ ადგილზე, სადაც მიუთითებდა პოლიციელი, და მან მიიღო გადაწყვეტილება და აემორჩილა პოლიციელების მითითებას და იყო გზისავალი ნაწილიდან გადასული. თუმცა მოსამართლემ არ ისურვა, საქმე გამოიკვლია ყოველდღიურ ობიექტურად. სასამართლოების მიმდინარეობისას საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო გამოეხმაურა მიმდინარე საქმეებს, რომელმაც მოუწოდა მოსამართლეებს, რომ მიეცათ საშუალება ადვოკატებისთვის ვიდეო და აუდიო მტკიცებულებების წარდგენისთვის შესაბამისი დრო გამოიყო. თუმცა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მოწოდების მიუხედავად 10 და 30 წუთიანი დრო გამოიყვეს მოსამართლეებმა კონკრეტულ საქმეებზე, თუმცა ერთ-ერთ შემთხვევაში მოსამართლეს საერთოდ არ მიუცია დრო ვიდეო მტკიცებულების წარსადგენად. ასევე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს განცხადებაში ვკითხულობთ, რომ ისინი თავად ადვოკატები არ იყვნენ საქმის კურსში, მაშინ როდესაც აქტივისტებმა დატოვეს წინასწარი დაკავების იზოლატორი და ისინი გადმოიყვანეს თბილისის საქალაქო სასამართლოში. შესაბამისად ადვოკატებს იმ დროს არ ჰქონდათ შესაბამისი დრო, რომ მოეპოვებინათ ვიდეო მტკიცებულებები და თავად წარედგინათ სასამართლოსთვის. შეგახსენებთ, რომ დღეს განიხილეს 16 დაკავებულიდან მხოლოდ 3-ის საქმე, 16 ადამიანი დააკავეს 19 ნოემბერს აქციის
დროს აქედან 3 ადამიანი გაუშვეს ხელწერილით, ხოლო 3-ის საქმე დღეს უკვე დასრულდა თბილისის საქალაქო სასამართლოში, რაც შეეხება 10 აქტივისტს, მათ მიმართ სასამართლოს ხდომებს რამდენიმე დღეში ვიხილავთ.